მოგესალმებით, პირდაპირ და შეგადაც იმ შეკითხვა მოძღვარს მე კი მისი წაყვანით ეძა ჯავბო გახლავართ. დღეს ჩვენთან სტუმრად არის კულკის ძიმინანიოს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. მამა, ალბათ ური გვარიქნება, რომ გვიახლოვდება დიდი მარხვა და ვისაუბროთ მარხვის შესახებ. რას ნიშნავს მარხვა? პირველ რიგში მოგესალმებით. საღამომშვიდობისას ვუსურვებ თქვენს მაყურებელს, თქვენ და მართლაც იმ განსაკუთრებული პერიოდის მოახლოებასთან ერთად, რომელიც დიდ მარხვად იწოდება, თავისი მართლაც უდიდესი მნიშვნელობის გამო, ურიგო არ არის იმ უამრავ ადამიანს, რომელიც ამ პერიოდს მართლაც განსაკუთრებულად უდგება, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ის თუ როგორ და რანაირად უნდა დავიცვათ ის, რაც უნდა დავიცვათ და მით უმეტეს რა უნდა დავიცვათ, ანუ მარხვა. Mi tu metes didi marho es aris is periodi, rodesac aramarto mortmunebi, isini vinc regularulad estrebian khtis msakhurebas aramarto isini vinc moțesrigebul mrevlad itvlebian, aramet khshirad is adamianebits ki romlebits samtsukharot tslis ganmavlobashi ver tskhovroben khtis msakhurebashi chartulad interesdebian da indomeben khome am marxvis datsvas. Akve minda khazi gausva rom is egret tsodebuli marxvis mrevli romelits arsebobs ragatsisti terminul care am cunoscut atunci când am văzut adamiane biromle bici, mulțumit marxoși de adi antazarși, mulțumit marxoși tăvun, autobuzul unde au niște trome mesaris, salian, stari damu care de buleba, umarte bulo damu care de buleba, da, coala adamiane vins, am da guarat stilops rom, schovrob desta aset stilops rom, am da guarit schovre bistesit, iți xonos tau își sa cutari tau ida gamartul desfute sinași arișet domași, ca oștu aș ira aris marxo, țin albat ყველას პირველ რიგში მარხვა მოსდის თავში რაღაცა, თავშეკავება მარხვის განმავლობაში, ხორცპროდუქტებისგან, თქვა ზრდის პროდუქტებისგან და ასე შემდეგ. თუ ესეთი მარტივი რამა მარხვა, თუ მხოლოდ და მხოლოდ საჭმლის ჭამის ნებართვა მარხვის შემდგომი დღესასწაული, ამ შემთხვევაში აღდგომა დღესასწაულთა დღესასწაული, მაშინ ალბათ ძალიან პრიმიტიულები ვყოფილვართ ჩვენ და ამიტომაც ხაზე უნდა გავუსვათ იმას, რომ ყოველი ადამიანი კარგად უნდა იაზრებდეს გზას, რომ დაადგება მართლაც რა გზით უნდა იაროს და რა უნდა გააკეთოს ამ პერიოდის განმავლობაში. მარხვა ეს ერთის მხრივ თუ ფართოდ განვიხილავთ, ეს არის იარაღი შრომისა, ეს არის საშუალება და თუ განვიხილავთ მისი კერძოებითი მნიშვნელობით, იგი არის თავისთავად მიზანიც, ოღონდ მცირე მიზანი, რომელიც იმ დიდ მიზანს, რაც ადამიანის სულის ცხონება ემსახურება. მარხვასთან დაკავშირებით ამბობენ მამები, რომ მარხვასთან და ლოცვასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ის ფრთები, რომლებითაც ადამიანი აფრინდება ზეცაში. ამდაგვარი შედარებების მოყვანა უსასრულოდ შეიძლება, ყოველ შემთხვევაში ისიც უნდა გავიხსენოთ, თუ რას ეუბნება მაცხოვარი მოწაფეებს, როდესაც მასთან მიდიან და ეუბნებიან, რომ ერთ-ერთი ადამიანი ვერ განკურნეს, სნეული, ეშმაკეული. მაცხოვარი მათ პასუხობს, რომ ეს ადამიანი შეპყრობილია ეშმაკისაგან, ბოროტისაგან და ნათესავი ესე, ანუ ეს მოდგმა, ანუ ეშმაკთან მოდგმა მხოლოდ ლოცვითა და მარხვით განიდევნება. აქედან გამომდინარე, მარხვა ზედმეტობაა და მარხვა გადმონაშთია, მაშინ იგივე უნდა ვთქვათ უფლის სიტყვებზეც, რომლებსაც იგი ეს ხაზგასმით და ძალიან მკაფიოდ ამბობს, რომ მარხვა ეს არის თავად ბოროტის გამდევნელი. კიდევ ისიც უნდა გავიხსენოთ ალბათ ცნობილი შედარება წმინდა მამების ეული, რომ მარხვის დარღვევამ გამოაგდო ადამიანი 60-დან და მარხვამ უნდა დააბრუნოს იგი. მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ ის, რომ მარხვა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკური მოვლენა. მარხვა, რაღაცა ადამიანის ორნაწილედია და იგი შედგება როგორც ფიზიკური სხეულისაგან, ისე სულიერი სხეულისაგან. მარხვაც აუცილებლად უნდა იყოს მთლიანი ადამიანისაგან მიმართული, ანუ მთელ ადამიანზე გათვლილი და გაწერილი. ამ შემთხვევაში გავიხსენოთ ყველაზე ცნობილი ადგილები, თუნდაც წმინდა წერილიდან, თუნდაც მხოლოდ ახალი აღთქმიდან, სადაც მარხვის შესახებ არის საუბარი, ან ნახსენებია ეს სიტყვა. გავიხსენოთ გაბრიელ მთავარანგელოზმა, როდესაც ღვთისმშობელს ახარა ის, რომ იგი გახდებოდა ყოველთა მხსნელის დედა და რომ იგი შობდა კაცობრიობის გადამრჩენელს, რომელსაც უწოდებდნენ ემანუელს, რაც ნიშნავს ჩვენთან არ ღმერთი. ხო? ღვთისმშობელმა ეს ამბავი დაიმარხა, ასე წერია სახარებაში. იგივე შეგვიძლია გავიხსენოთ მაშინ, როდესაც მაცხოვარი მიყავთ 12 წლის ასაკში ტაძარში. ღვთისმშობელმა იმ შემთხვევაშიც მაცხოვრის პასუხი, როცა რამოდენიმე დღე ეძებდნენ და იგი იპოვეს საბოლოოდ 12 წლის მაცხოვარი ტაძარში მოსაუბრე იუდეველ ღვთისმთავრებთან, მან
იქაც რა პასუხის გასცა დედას, რომ მე მამა ჩემის სახლში ვარ, დედამ ყოვლადწმინდა ქალწულმა ღვთისმშობელმა ეს პასუხი დაიმარხა. Და უამრავი სხვა მაგალითის მოყვანა შეიძლებოდა. მე უბრალოდ აღვნიშნე ის შემთხვევა, რომელიც უშუალოდ ჩვენს უფალს და მაცხოვარს იესო ქრისტეს და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეხება და რომლის მონაწილეინც ამ შემთხვევაში ისინი არიან სახარებისეულ ისტორიაში. ანუ რას ნიშნავს ეს დაიმარხა? დამარხვა თანამედროვე ადამიანისთვის რაღაცის დაფულას უფრო ნიშნავს, მაგრამ დამარხვა ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავიგოთ დაცვის მნიშვნელობით, რაღაცის დაკრძალვის, ოღონდ კრძალვით შენახვის მნიშვნელობით და პირველ რიგში ალბათ ხაზე უნდა გავუსვათ იმას, რომ ჩვენ როგორ უნდა ვიმარხულოთ, როგორ უნდა დავმარხოთ რაღაცა საკუთარ თავში. ალბათ უნდა დავმარხოთ და საერთოდ მოვსპოთ და დავწვათ ის, რაც ცუდია, საკუთარი თავის კარგად გამოძიებით და ამოდროულად უნდა დავიცვათ ამ თვალსაზრისით საკუთარი თავი ყველანაირი ბოროტებისაგან. მარხვასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ რაში მჭირდება მარხვა. მარხვა ეს არის აღმადგენელი სულისა და ხორცის, ოღონდ გონივრული მარხვა. მარხვაც ასკეტიკის ნაწილია. ასკეტიკა კი ბერძნული სიტყვა ასკეოდან მომდინარეობს, რომელიც ნიშნავს ვვარჯიშობ, ვწვრთნი. ანუ ეს არის წვრთნა, ეს არის ვარჯიში და ეს არის მუდმივად, ასე თქვა, სულიერ თუ ადამიანურ ფორმაში ყოფნა. როდესაც საუბრობთ მარხვის შესახებ, კი აქ აუცილებლად გაგვახსენდება ის ამბავი, რომ ადამიანი ვერაფერს ვერ გააკეთებს, თუ მან ამ რაღაცის ფასი არის ყოველ შემთხვევაში გემოზე ვერ გააკეთებს, ხო? ყოველ ჩვენც ადამიანები ვართ, ახლა ანგელოზები არ ვართ და რაღაც ვერ გავაკეთებთ უბრალოდ, არა? და როდესაც ადამიანმა იცის ის, რომ მასში არის რაღაცა ისეთი, რაც ძალიან ძნელად დასაცავია, რაც ძალიან ფასეულია, რაც ძალიან ღირებულია. აი წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა ძვირფასი ქვა. ვინმე გაგვამტყუნებს, რომ ის წავიღოთ, სადღაც ძვირფას სასავში შევინახოთ, ფულიც კი გადავიხადოთ, თქვათ, მის შესანახად, სადღაც რომ დაცული იყოს. საერთოდ იმდენად ძვირფასი იყოს, შეიძლება ეს ქვა, რომ შენობა აუშენოთ მას დასაცავად, არა, და ღირდეს. ეს არავის არ უკვირს, ხომ? ასე რომ რატომ უნდა გაგვიკვირდეს ჩვენ ის, რომ ჩვენ ჩვენში თუ აღმოვაჩინეთ რაღაც განსაკუთრებული და რა არის ეს განსაკუთრებული, ესა ეს ღვთის ანაბეჭდი ჩვენში. ის ხატება და მსგავსება, ანუ ადამიანის უმთავრესი გამომარჩეველი თვისებები, მოაზროვნეობა, თავისუფალი ნება, მისი უკვდავი სული, რომ როგორც კი ადამიანი ამ ფასეულობას შეიგრძნობს, იგი იწყებს უკვე ამ ყველაფრის თავგამოდებულ დაცვას. და მართლაც ამ შემთხვევაში უკვე გასაგები და ლოგიკური ხდება, რომ ამ ყველაფრის დასაცავად ღირს საჭმლის მოკლებაც, ტანსაცმლის მოკლებაც, ყველაფრის მოკლება, ყველაფრის დათმობა, სვეტზე ასვლაც, მღვიმეში ჩასვლაც, მონასტერში წასვლაც, ყველაფერი ღირს იმისათვის, რომ ეს შეუდარებელი ფასეულობა არ დაზიანდეს, არ წაიბილწოს და იყოს მაქსიმალურად შენარჩუნებული და დაცული. აქედან გამომდინარე, მარხვა ესა ზეგანო ახსენეთ ზოგადად ესა საშუალება, ანუ რა საშუალებს შრომის იარაღი, რითაც ჩვენ საკუთარ თავს ხვეწთ, კულტივირებას ვახდენთ საკუთარი თავისას და წინ და წინ მივიწევთ, რითაც ჩვენ წინაურდებით და მივისწრაფით სასუფევლისკენ, ხოლო მეორე მხრივ მარხვა ეს არის თავისთავად მიზანიც, ანუ მარხვის კარგად დაცვა ბუნებრივი არის იმ საშუალების კარგად გამართლება, რომელიც ჩვენთვის მოუცია უფალს. დიახლო, ძალიან ხშირად არის საუბარი იმ შესახებ, რომ მარხვას აუცილებლად ჭირდება კურთხევა. რამდენად სწორია ეს და როგორ უნდა გავიგოთ ეს ნათქვამი? უფრო დეტალურად თუ განვიმარტოთ. ეს ძალიან გავრცელებული კითხვაა სხვათა შორის, რაც დღეისათვის ისმევა ხოლმე მორწმუნეთა შორის. ჭირდება მარხვას კურთხევა. ნუ რას ნიშნავს ჯერ ერთი, რას ქვია კურთხევა და ვინ უნდა მოგწეს ეს კურთხევა, ხო? მე ვიტყვი აქვე, რომ პასუხი ამ შემთხვევაში იქნება კი თუ იქნება არა, ამ დადებით თუ არ ყოფით, ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ იქნება სწორიც და იქნება არასწორიც, თუ მას არ განვიხილავთ თავის კონტექსტში, რომელშიც იგი უნდა გამართლდეს და რომელშიც იგი არის სწორი. მარხვას არ ჭირდება კურთხევა რა თვალსაზრისით. ის, ვინც მრევლია, ის, ვინც მოწესრიგებულად დადის ტაძარში, ის, ვისთვისაც ეს ყველაფერი გასაგებია, ვინც პირველად არიცავს მარხვის კანონს, მისთვის ბუნებრივია, რომ არაფერს კურთხევა არ ჭირდება. ხო, წარმოიდგინეთ, თქვენც მრევლი ხართ და ყოველ ოთხ შაბათს და პარასკევს ალბათ მოძღვარს არ აწუხებთ იმაზე, რომ მამა, ოთხ შაბათის დაცვის კურთხევა მომეცი და პარასკევს. არა, ჩვენ ვიცით, რომ მოვიდა ოთხ შაბათი, ის ოთხ შაბათი უნდა დავიცვა, მოვიდა პარასკევი უნდა დავიცვა. ასევეა დიდი მარხვაც. მოვიდა მარხვა, უნდა ვიმარხულო, გათენდა, უნდა გავიღვიძო, ავდგე, დაღამდა, უნდა დავიძინო, დავწვი. ანუ მარხვის პერიოდი იწყება ცალ-ცალკე, არავის არ ჭირდება ამის გამოცხადება. ყველა ეს ადამიანი, ვინც ეკლესიის წევრად თვლის თავს, ბუნებრივია მარხვას უნდა იცავდეს. ანუ ერთის მხრივ მარხვას არ ჭირდება კურთხევა. ეს არის ერთი მხარე
matuis, vins, tuisac, casa gebia, tu rogor, unde ai sa vedeți marhos. Cirdeba curtheva. Am șem treva și este sunt agani martos, rași cirdeba marhos curtheva. Marhos cirdeba curtheva, rașem treva și. Camuna glisi, rodesac, unde am ochte, am șem treva și utcuat. Adamian Suceus, Xauroba, în perioada. Uțaus ragaț, cansa cu trebul, sam sa hurșim ușau, bagansa cu trebul, zime, sac mișes ruleba, sahipato sac mișes ruleba, rodesac, schoana ira dunda i gosti, cu atât mobilize bulile, tunda pizicura, da, schoad zali, schmeva, smoit, hos, mizgane, sac mi-a nuba. Cotrevat, marhoa și deba, cu atât curtheva, rodesac ragaț, cansa cu trebul, ih deba, da, mi-a nici schoul ribaș. Rodesac, cu atât geam te lobis problema, cu smidi sa da, mi-a indemnul, zvor se ugne barum, am avut ragaț. E cum este danișul lebit, auzi lebeli, iar om ce mi-a avut un copil bistuis, turalacis, tuis, a e sada e smivigo. E da e ce e leba, viguli smot marhuis, ce am subukeba, i sebe marhuis dam zime, bat cu atât, adam i-ani adri avad iho, verit sau da și leba, ce lebis ganul luba și marhuas, an suat sari cu avad, nu ragați se timi ze zicom, dar uveru herte buda, an kaizar da sulira da, hlashoana ir režim și unde am periodic gatareba. Cum am șem treva și ce gimă zvar se unevaru, a ehla bez periodi min da gavataru, ragați ne red, hlashoana ir redm kacra dra, cu atât, damat e biti lucvat zavik it hot cu atât, damat e bitra sa gwebze, cu atât, uari tum dat, da se șem dec da, așa de gând, USA risis nuanțebi, romusat, mozvar tânăr tătrat cum am dat dami, ani azusteps, pirobit a trăit cu atât, am zimeps tu, am subukeps, am toal saz risit marxos, bogon, unde a urmășit atacul, este cine este am zime, bătuși am subukeps, am xodut gareganii, da marxis dat sua, igiu marxis dat sua, da, is gareganii au celulat, mi-i cine gând, sunt da gamu xatau des, da, ise igiu marxos, vii sau tu da arun dat cu atât, mai vegat am scoa, didi marxo, da vii sau vii te vegat am scoa, coel a vii sau te irt marxos. Ce ni șase zile blobis mihedvit, da gare tu insarum da mă vad cuvot, cuvot, ce ni tavi tu, mertman da guifaros, ce ni hodas mă cuvot, bine, tu mă zugari tu, vreau să vreau mă vad cuvot, tu ești omerit, sver, ce ni tavi, pirul rikši, vezi, ce ni așa, sver, pasu, ce zbge, bine, roi, mi vidi, mă zugari, tu mă mama, varșe, mi zli, era gaceda, Andru Zalienac, garga ce vezi, la smarho, pirul rikši, sari, sakutare, tavi, gacur, tu na sakutare, tavi, agdgena, ai mi-am indat să te mă gali, te mă uco, nu, mertman hodat, da iparos, ce ari da se rosta, garga dam copus, tu tu nesta, hola mi se ahlubeli, smagram. Coala ojachepșii vor gazar de ilida, uce pădami anșrom, cum ertma da gui parosta, ojachis euri daia gu post, alia nachlobe li daia gu post, mi se megobari da, gulis pe dzirpasi adami anihom. Da, am adami anșara prisarți, ceama arum da arts, capranciu arum da arts, zedmetat, taus arul, isragați în perioada, izdreb și eliba zalian hangar de livadat, aravi se saru cu ischom. Imitorul este gasa gebia, da, absolut urat bune brivia, mesi dar di danda, mesi gans di danda, gansa steli danga un dinare. Da, ratom unda gaugi cu irde sisrom, murți munisatu isrom, le spui sa sulis gadar ce nada, hutesina și gamart leba, da, sa se sunda ihos, hola sa tu smagra, mistu is vince, es gza ircia, vince Christe sahel satareps, da, igitul isrom, es hola peri, mistu is saris, hutis gandat genil, da, mert sara peri, se ti arda ud genia, rat saval de buluararis, ratom unda gaugi cu irde srom, se ti adamiani, tavisi ve surili, tu ar sam bob bune privat ar surdes mas, ragața sa cu ebis mireba, da, și am de mere, ești unde a gnișnă trom, mart mai debeli, eclesia, arasodes, ar toleps adamias, misis si suste ebis gautualicin, marhuis dați ca ebasat, uzguis mus, am za debeli cu irebi, romulta gan malubașic, adamiani, tanda tanim za deba, cu at horcielis cu ira, ger sakit have, bitu cu otri huti cu irita dreit ceba, im sakit have, bism sahureba și ceartua. Romulis gacnobitac, liturgicul droșim schaurebi, halhi, anu, isa damiane, bivic, eclesiurat, hutis psahureba și chartulni schaureben, da tavian schaureba sac, metnagleba da se ace srigeben, punebrivia, isa damiane, bivic, rodesac, ecnobian, am colapers, tandatan, horcielis cu iris polos, moiklebe nu cu horcis ceamas, ai oilieris cu iris și vartehla rogurt, cartula de codeba, da, rzis producte, da, cu erz smoviklep, tu ca sabolut, da, cu ira. Drit, da, am tăru de băut cu ate, sahsne lu perioadă de da, itzreba, didi marhoa. Didi marhoa, ski de vertragat sa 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 unișneau, uco de ben, tlianu bași, adgomam de perioadă. Didi marhoa, rugurți, musam za debeli perioadă, didi marhoa, sa tu se saris. Es șuidi cu ira, v nebis cu ira, de anu bzobit, am tăru de băut, didi marhoa, holo bzobit, adgomam de perioadă, e saris, calke marhoa,
რომელიც გამორჩეულია იმ თვალსაზრისით, ცალკე მარხვა როგორ უფრო მიბმულია ეს ყველაფერი ერთმანეთზე ბუნებრივია, უფრო ის კვირა არის ცალკე მარხვა, ეს არის განსაკუთრებული მარხვა. ფაქტობრივად ეს მოსამზადებელი კვირები არის იმ კვირისთვის, იმ დღეებისთვის მზადება. ამ კვირაში ყოველ დღეს, ორშაბათს, სამშაბათს, ოთხშაბათს, ხუთშაბათს, პარასკევს, შაბათს ეწოდება დიდი. Ეს არის დიდი ორშაბათი, დიდი სამშაბათი, დიდი შაბათი და ასე შემდეგ. ანუ ყოველი დღე ამ კვირაში არის დიდი თავისი განსაკუთრებული ფუნქციის, თავის განსაკუთრებული დანიშნულების გამო და სწორედ ამიტომ უნდა ითქვას ის, რომ ადამიანები ემზადებიან ამ ყოველაფრისთვის და ეკლესია როგორც გვასწავლის მარხვის დაწყებას ასე თანდათანობით, ალბათ ურიგო არ იქნება ისიც გავახსენოთ ჩვენს მსმენელს თუ მრევლს. Ეს ბუნებრივი არავისთვის შეურაცხყოფელი არ უნდა იყოს, რომ გახსნილებასაც გვასწავლის ეკლესია, იმ რაღაც პასკას რომ უწოდებთ ჩვენ, პასკით, საღდგომო ნამცხრით, ნაზუქით, კვერცხით და არა აუცილებლად თქვა 40 თუ 50-დღიანი მოთვენახევრიანი მარხვის მერე იმ წუთში რაღაც ჩახოხვილებით და რაღაც ესეთ მძიმე საკვებით, რის გამოც სამწუხაროდ ჩვენ თვითონაც წყალში ჩავყრით ხოლმე ერთ საათში იმ ჩვენ ნამარხულებს და ღვთის სახელსაც ნაკლებად თუ ვიხსენებთ იმ წუთებში და დასაცინიც კი შეიძლება ხდება ხოლმე ზოგი ადამიანი ზოგიერთი ურწმუნოსათვის. არა და ყველა ჩვენგან ის პასუხისმგებლობა ის მაცხოვრის სიტყვების გამართლება, როდესაც იგი ამბობს, რომ ესეთ ბწყინავდნენ ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რათა იხილონ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა თქვენსაზე ცათას. ანუ ადამიანი, რომელიც ხედავს ქრისტიანის საქციელს, მან უნდა თქვას, რომ აი ასეთი წამს ქრისტიანი, აი ასე თუ ესენი ცხოვრობენ, ამას თუ მათი ღმერთი ასწავლის, დიდებული ყოფილა მათი უფალი. და როდესაც, იმიტომ რომ იმ ადამიანმა შეიძლება სწავლებამდე შეიძლება საერთოდ ვერც მივიდეს, არც მივიდეს, სურვილი არ გაუხსნას, ის ხედავს ცოცხალ ადამიანს, რომელთანაც იგი ურთიერთობს და ის ცოცხალი ადამიანი თუ ჩხუბობს, ილანძღება, არაფერს არ აკეთებს, სხვის დასანახად არ ჭამს, მერე სახლში შევა და ჩუმად, მაგრამ მაინც რო ყველა ხედავს, მერე ჭამს და ასე შემდეგ. ეს ბუნებრივია, მხოლოდ და მხოლოდ ამ ადამიანისავე დამაბრკოლებელი და ზოგადად სხვებისთვისაც ძალიან ცუდი მაგალითის მიმცემია და დამღუპველია. ორპირი და ფლიდური და ფარისეული ცხოვრება სამწუხაროდ როგორ საბედნიეროდ ყოველთვის მიუღებელია ქრისტიანობისათვის, მართლმადიდებლობისათვის და ყოველთვის დამღუპველია ადამიანისათვის. მთელი მარხვაზე ვსაუბრობთ და მთელი ქრისტიანობა ემსახურება იმას, რომ ადამიანი დაშლილი, დანაწევრებული, შინაგანა წინააღმდეგობებით სავსე ადამიანი გამთლიანდეს, საკუთარ თავს დაუბრუნდეს, აღდგეს და დიდი მარხვა განსაკუთრებული იმითაცაა ეს პერიოდი, რომ ამ დროს ყველაზე ახლოს მიდის ერთმანეთთან საერო, სამრევლო და სამონაზვნო ტიპიკონი, ანუ ცხოვრების წესი. ფაქტობრივად ერთმანეთს იმთხევა კიდეც ბერმონაზონთა და ერისკაცთა ლოცვითი კანონი ამ პერიოდში, ერთი და იგივე ანდრია კრიტელის კანონს ვკითხულობთ, ერთსა და იმავე სახარებებს ვკითხულობთ, ერთსა და ანუ ფაქტობრივად ამ დროს მთელი ეკლესია ცხოვრობს განსაკუთრებით ერთგვაროვნად, თუმცა თავისთავად ერთგვაროვნება ბუნებრივია, რომ ეკლესიის მიზანი არასოდეს არ ყოფილა, მით უმეტეს გარეგნული ერთგვაროვნება. აუ, რამდენად აუცილებელია მოძღვართან უშუალო კონტაქტი მარხვის დროს? დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ შეკითხვის დასმისას. მოძღვართან ურთიერთობა ეს ჯერ ისედაც ადამიანებისათვის მაცხოვნებელია, ბუნებრივია ქრისტესთან ურთიერთობა, რადგანაც იგი არის ჩვენი ერთადერთი მოძღვარი და ერთადერთი მასწავლებელი. მაგრამ თავადვე განაჩინა რა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ ის, რომ ადამიანები ერთმანეთის დამმოწურველნი უნდა იყვნენ და მათ შორის უნდა არსებობდეს რაღაც კატეგორია, ვთქვათ, ნაწილი, შეწირული, შეიძლება ითქვას ღვთისათვის, რომელიც იზრუნებს სამწყსოს კეთილდღეობისათვის, მობილიზებისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მინდა ვთქვა, რომ დღეისათვის შეიძლება მოძღვარს, მღვდელს, მამაოს სხვადასხვა სახელით ვიხსენიებთ, მაგრამ ერთ-ერთი ძველი სახელი იმ სხვა და ხუცესთან და სხვებთან ერთად იყო მრევლი. ანუ დღეს მრევლად იწოდება ის საზოგადოება, რომელიც ტაძარში დადის და მრევლი ადრე ეწოდებოდა თავად მოძღვარს. ეს არის მნე, ანუ მზრუნველი. როგორც აი ვთქვათ, ხშირად შეიძლება მამამ დაუძახოს შვილს, რომ მამა რაღაცას მოაკეთებ, ხო? თუმცა მამა რეალურად თვითონაა და ის შვილია. მაგრამ თავად მას უწოდებენ ამ შემთხვევაში მამას. მრევლი
mremli, upro, sorry, espo amformeti, odkvat, garcele, boli, mașini, odesat, zic, am cinear stihmare buda, e sa nici nauda. Mozgor, sa nu mzrunul, sa nu pasuhis gebul, sa nu damhmare zda, zedamhedul, sa odkvat, în grebulisas, sa ierto sa helitim lucul, stundat, sa ierto se grebebisas, da, tanda, tanubit. Ეს მზრუნველის სახელი დაერქვა უკვე სამზრუნველოს და უკვე მრევლად აღარასოდეს აღარ იწოდება მოძღვარი, იგი იწოდება მოძღვრად, ანუ იმ ადამიანად, ვინც მიუძღვის რაღაც მიზნისკენ, რომელიც ეხმარება და სწორგეს უჩვენებს მასთან მისულ ადამიანებს, ღვთის გზას ასწავლის, რა თქმა უნდა, და არასოდეს უფალს არ აეფარება, იმიტომ რომ ამის უფლება ჩვენ არავის არ გვაქვს, უჩვენებს ქრისტეს, საკუთარი ცხოვრებით ცდილობს, რომ იყოს სამაგალითო, სახე ექმნას მართლაც მორწმუნეებს, ცხოვრებით, ლოცვით, მარხვით, სიყვარულით, ადამიანის პატივისცემით და უნებრივია, რომ ჯერ ისედაც არ გამოდის მოძღვართან ურთიერთობის გარეშე დალაგებული სულიერი ცხოვრება და ჯერ ისედაც უამრავი ტყუილი შეიძლება გააკეთოს ადამიანმა, თქვათ, რამდენიმე წლის წინ კარგად მიგახსენებათ, ძალიან დიდი საუბრები იყო თუ რაღაც მითქმა-მოთქმა, თუ სწორად მახსოვს, დაიღუპა ერთი ადამიანი, შეიძლება ეს იყო ორსული გოგონა, რომელიც მარხულობდა ისე, რომ არც არავინ იცოდა მისი მარხვის შესახებ, არც მოძღვარი ყავდა და არც არაფერი. ბუნებრივია, რომ არც ერთი მოძღვარი მას ამის უფლებას არ მისცემდა. ყველა ნორმალური ჯანსაღი მოძღვარი მას აუცილებლად ეტყოდა, რომ ასეთ პერიოდში, ორსულობის პერიოდში, მეძუძურობის პერიოდში, ვთქვათ, ხომ, ქალისათვის, რომელიც ძალიან იტვირთება, და ქალის ორგანიზმი არის უაღრესად, ვთქვათ, სულ სხვა რაღაცაზე ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი, იგი ასე არ უნდა იქცეოდეს და მისთვის უბრალოდ უნდა გაორმაგდეს, შეიძლება ითქვას, თუ გაათმაგდეს, თუ თვითონ რამდენსაც შეძლებს სულიერად, ის სულიერი პასუხისმგებლობა, რომ იმ პერიოდში არ იყოს მაჩხუბარა, არ იყოს აგრესიული, იყოს მშვიდი, მოემზადოს იმ დედობისთვის, იფიქროს, ილოცოს, წაიკითხოს რაღაც წიგნები ბოლო-ბოლო იმისათვის, რომ მოემზადოს, რომ შემდგომში მოუყვეს ბავშვის რაღაცა, დაიწყოს რაღაცებზე ზრუნვა, ანუ გაამართლოს ეს პასუხისმგებლობა, რომელიც ღვთისგანგებით მას იმ ეტაპზე დაეკისრა, რადგანაც ღმერთმა მას მისცა შვილიერების უფლება და ძალა და ღმერთმა არავის არ მოაკლოს ეს ყველაფერი. ასე რომ მოძღვართან ურთიერთობა, ეს არის აუცილებელი მრავალი ასპექტით და უამრავი თვალსაზრისით იმისათვის, რომ ჩვენ რაღაც არასწორი მიზნები არ დავისახოთ მარხვის განმავლობაში. აი, ну, ერისკაცთათვის შეიძლება ეს სულ სხვა კატეგორიას წარმოადგენს, მაგრამ ივანე სინელი, ასეთი უდიდესი მამა, რომელსაც ეკუთვნის ცნობილი სათნოებათა კიბე, ასეთი თხზულება, კლემაქსად ცნობილი, იგი წერს ერთ-ერთ ადგილას თავის ამ წიგნში, რომ ამპარტავანი და მრისხანე სულები თავგამოდებით იწყებენ მარხვას, მღვიძარებას, ანუ რაღაცა ისეთების კეთებას, რითაც თითქოს და იგინი საკუთარ თავს გაამართლებენ, რისაც თითქოს და იგინი უფრო ძალით გამოსწორდებიან. ანუ ეს ქართველებს გადასარევი სიტყვა გვაქვს, ეს ძალით მაცხოვნე, ახლა ძალით რომ ვიღაცა დაამწვდიოს და საჭმელი არ აჭამოს, ეს ბუნებრივია, მარხვა არ იქნება. მარხვა ყოველთვის არის ნებაყოფლობითი, მარხვა უნდა იყოს აუცილებლად გააზრებული და ერთიც უნდა ითქვას, თუ არ დავიწყეთ, ისე ვერასოდეს ვერ გავიგებთ. არ შემიძლია და რამდენი მინახავს მე თვითონ, რომ აი საოცრად გახარებული და გავრცხენებული როგორ ამბობს, რომ ვერ წარმოვიდგენდი თუ მე ამას შევძლებდი. ამო ზარია ეთერში, თუ შეიძლება რომ მოусმინოთ, დიახ, აუცილებლად. ალო. გისმენთ პირდაპირ ეთერში. გამომჩიდებითა. ქეცვიღე თქვენ წინაშე, თქვენი არქის წინაშე. ყველა მოძღვრის წინაშე, რომელიც ასე ძალიან დიდ კეთილ საქმეს აკეთებს. ალო. ისმენ ყურადღებით. ქეცვიღე თქვენ წინაშე, ხო ძალიან მიყვარხა, ძალიან მიყვარხა. მე თქვენ ყოფილიანი დედავარ და ძალიან დიდი გულისკივილი გამოსკავ მის შესახებ, რომ ერთი გადაცემა იქნება ამ მასთან დაკავშირებით გააკეთოთ. იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემის წინაშე განამრავალშვილიანი დედები და იქნება გაგეშუქებინათ ეს საკითხი. სხვადასხვა ყველაფრის გვაყოფილება და უმრავლესობა რომ არსებობს და ესეთი განაცემები გვაქვს, ჩვენ ძალიან გვიყვართ. დიდი მადლობა, ხაი ბატონო. რა თვალსაზრისით უნდა გაგეშუქებინა ეს საკითხი, მაპატიეთ, ბოდიშს გიხდით. კითხვა შეიძლება, თუ შეიძლება რომ კითხვა დააზუსტოთ, რა თვალსაზრისით შეიძლება გავაშუქოთ ეს საკითხი. პრობლემები იქნება გაგეშუქებინათ, ხო? არავის გაუშუქებია, ისიც და ძალიან ჩი არიან დედები, რომლებსაც დებიფილები ხავს და იქნება ეს პრობლემა გაგეშუქებინათ. ნაწილობრივ გასაგებია, რომ გვენი თქვენი კითხვა, ხალბატონო, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის და ზარისთვის. მე უბრალოდ
ერთ ვიტყვი რომ მოძვართან უშუალო ურთიერთობის ფასი რა თქმა უნდა არაფერია. Თუმცა იმასაც კარგად ვითვალისწინებთ რომ ქალებისათვის ნუ ქალის ტვირთია დამატებით ალბათ ეს ისე არ გაიგოს არავინ რომ რაღაც ძალადობაა თქვათ და ვიღაცა იჩაგრება უბრალოდ ერთის მხრივ ხო იქ ჩვილი როცა ყავს დედას ბავშვი ყავს ავად და მან ახლა დაიხუროს ქუდი და მე ტაძარში მივდივარ და ვიღაცის იმედად და ამარა დატოვოს ეს ბავშვი ეს იქნება ნამდვილად დიდი შეცდომა და ესეთი ტაძარში სიარული რომ ჩვილი ავადმყოფი ბავშვი ატირებული შვილი დედამ რამოდენიმე საათით მით უმეტეს ქალაქის პირობებში როდესაც შეიძლება ტრანსპორტში უწევს კიდე 1-2 საათის გატარება დატოვოს და ესე ფიქრობ ძალიან უპასუხისმგებლობაა და არა ღვთისმიერი და არა სათნო და არასწორი საქციელია მაგრამ მეორე მხრივ, ბუნებრივია, არავინ არ უკრძალავს ადამიანს კერძო მსახურებას. Არავინ არ უკრძალავს ადამიანს კერძო მსახურებაში რას გულისხმობს სახლში ლოცვას. Არ არის პრობლემა ვთქვათ ასეთი ქალისათვის ის რომ მან ძალიან ბევრ ქალს ვთქვათ აქვს პრობლემა ის რომ თუნდაც შობიარობის მერე იქ სახსრების პრობლემა აქვს შეიძლება იქ რაღაც გამოფიტვა აქვს ორგანიზმის იქ მანამდე ქონდა შეიძლება თუნდაც ორსულობის პერიოდში ტოქსიკოზი და უამრავი პრობლემა. Ერთის მხრივ ახლა ვერც ერთი სატელევიზიო გადაცემა ამ თემატიკას სრულყოფილად კი არა ალბათ ნაწილობრივადაც კი რთულად თუ მოიცავს მაგრამ უნდა ითქვას ის რომ ინდივიდუალურ ურთიერთობას მოძვართან ვერაფერი ვერ შეცვლის ყველამ თავის მოძვართან აი ზუსტად მოძვრის აუცილებლობაზე ვსაუბრობდით უნდა გაიაროს კონსულტაცია და მისი მოძვარი აუცილებლად მისცემს იმ ოპტიმალურ რჩევას რომ მისი ცხოვრება ერთის მხრივ თვითონ არ იყოს გულნაკლულად რომ რაც შვილი გავაჩინე აღარ მეღირსა სულიერი ცხოვრება თუ შვილები ღმერთ მაღლა ყოველას უმრავლოს და მეორე მხრივ ადამიანი შეძლებს იმასაც რომ იყოს რაღაც აუცილებლად არასწორად არ მოიქცეს და არასწორ სიმკაცრეს და მისთვის შეუფერებელ ასკეტიკას არ მიყოს ხელი. Мамо, ჩვენ ახლა რეკლამაზე გავიდეთ და შემდეგ განვაგრძოთ მეორე ნახევარში უკვე მარხვაზე საუბარი. კეთილი. ეს ის რეკლამაა.